დღეს 2 იანვარია. სხვაგვარად ქვია ბედობა. ღმერთმა ღარიბს ფული მისცეს და ცოდვილს კიდე შენდობა. მინდა რომ ყველა ნანატრი სურვილი ერთად აგიხდეთ, ზედმეტი სიხარულისგან ნაოჭები რო გაგიქნეთ. გადასავლელი. ეს რთული ბარიერები ჩვენ კვლავაც გადაგველახოს და იბერია სულ მალე გაბრწყინებული გვენახოს. ვისურვებ ჩემი ქვეყანა ცხოვრობდეს, კი არ წვალობდეს. სულ მომავალს რომ შენატრის, მინდა რომ აწმყოც წყალობდეს. გველის წელი შემოსულა და უწყინრად დაცოცავს, მაგრამ კაი სიდედრი მყავს, სიძეებს არ დაგხოცავს. შევიყვაროთ ერთმანეთი, ღმერთი ყველას წყალობდეს, სიდედრი თავის სიძესთან უნისონში გალობდეს. დაგებედებოდეთ ეს წელი ხვავი და ბარაქიანი, ჩაიზე პური სულ გქონდეთ, ნუ მინიმუმ კარაქიანი. ფუსფუსი მიდის ოჯახში, მისი ყურება მემათმობს, ხალხი რომ ბედნიერია ღვინოზე უკეთ, ის მათრობს. საქართველო ყოფილიყოს ხვავითა და ბარაქითა, სოფლებში ბევრი ხალხითა, უსაცობო ქალაქით. წელს მენახოს თქვენს გულებში მოშუშებული იარა, პურმარილი სულ გქონდეთ, მარტო ახალ წელს კი არა. ქმრები კი ცოლებს გპირდებით და კაცურ სიტყვას ვიძლევით, ბახუს იმ დოზით მივიღებთ, რომ არ დავშალოთ ვიძლევით. ზედმეტადაც ნუ დათვრებით, თავი ოდნავ გაგიბრუნდეთ, რამდენ ჭიქასაც დამისხამთ, ერთი ორად დაგიბრუნდეთ. ჩვენიერი, კარგად ყოფნა მინდა ხალხის, ჯანმრთელობა ყველასი, წნევის ნაცვლად გაგვეზარდოს პენსია და ხელფასი. სამშობლოს წინსვლას უსურვებ, გული არასდროს წყდებოდეს, იხაროს საქართველომ და ევროპა დაგვებედებოდეს. აუ, გადასარევი, ჩვენ ქვეყანას კი უსურვოთ მშვიდობა დამყარებული, გაზრდილი ეკონომიკა და ლარი გამყარებული. ამ დალოცვილ ქვეყანაში არასოდეს არ გაჭირდეს, აქვე ვიყოთ ბედნიერი, არსად წასვლა არ დაგჭირდეს. დაგვებედოს სიყვარული, არ გქონდეს გულში დარდი, ბედნიერი დაუბრუნდეს ოჯახს ყველა ემიგრანტი. ჩვენ მტერს ჩვენი დამონება ვერასოდეს გაებედოს, ქვეყნის წინსვლა გაბრწყინება და მშვიდობა დაგვებედოს. სულ ყველას ფული გაუჩნდეს, გიოს, დათოს თუ ილიას, კვლავაც ისმოდეს ტრანსპორტში, ბუხუტი გადახტილია. სულ უკან დაგბრუნებოდეს მიწის ყოველი მისხალი, დაკაკუნების გარეშე შეგვეღოს ევროპის კარი. შეგენაცვალე ქვეყანა გახდეს მთლიანი, არავინ დარჩეს მის ვალში. ახალ წელს სოხუმში შევხვდეთ, ძველით ახალ წელს ცხინვალში.